I eat breakfast არასწორია. საუზმობა ინგლისურად არის to have breakfast, მოინიშნე. და თუ შენ გინდა მითხრა საუზმობ ხოლმე ყოველ დღე, მეუბნები ასე: I have breakfast every day. თუ შენ გინდა მითხრა ამ წუთში ვარ საუზმის პროცესში, ანუ ახლა ვსაუზმობ, I am having breakfast now. I'm having breakfast now. თუ შენ გინდა მითხრა რომ მე ვისაუზმე გუშინ, მეუბნები წარსულში, I have იცვლება had ფორმაში, რადგან წარსულია. I had breakfast yesterday. და თუ შენ გინდა მითხრა მომავალში, მე ვისაუზმებ ხვალ, მეტყვი ასე: I will have breakfast tomorrow. მოინიშნე, შეინახე, იაქტიურე ჩემს გვერდზე, გამოიწერე ჩემი გვერდი, რადგან არ გამოგრჩეს ჩემი არც ერთი ვიდეო. აქ ბევრ შენთვის საინტერესო ვიდეოს იპოვი და ზუსტად ვიცი რა გამოგადგება. გამომყევი მოკლედ წარმატებები.